გამარჯობა, დღეს ვილაპარაკებ ხერხებზე, რასთანაც შეხება მქონია და საკუთრებაში მქონია, რაც გამომიყენებია. დავიწყოთ ყველაზე კარგი ხერხით. ამის პირი ჩამომივიდა და ბარემ აქვე შევცვლი. Აქვე ვიტყვი, რომ ეს იაფი ნამდვილად არ არის. მარტო ამაში, ხა აი ამ პირში მივიცი $56. მაგრამ მეორე ვიტყვიდულობ და ნამდვილად არ მივცემდი მეორეთ, რო არ ღირდეს. Zoma mea mgoni da o amtkhuie. Egari. Amas me ramet gadavaketeb savaraubot. Ises artqdeba kholme, megobars gautqda, gasulo khonda dekarisken. Ti tsudi ambavi rats aris. Es sitiveze gushin chota tsioda kiada, tsan tsioda. Da es gagvitqa da mara egara fer tsesit amis tavebi iqideba, izereba da. მარტივად გავაკეთეთ, ხო? დაახლოებით ხმარობდი ამას 1 წელი რა. ყველაფერი მაგითმა გაკეთებული. ტარზე ცეტყობა ნამუშევარი არის საკმაოდ. ან кай ხერხი არის, ხელშიც ძალიან კარგად დიდი ხანის მიმუშავე ამით და ხელზეც პრობლემა არ მქონია. აქ $56 ღირდა ეს, ამას ფიქრობდი რომ მეყიდა ადრე მქონდა ხერხი ბაკოსი. იმას ისეთი ფერი ქონდა რომ დაახლოებით 9 წელში დავკარგე. ეს იმდენად გაამართლა ამან რომ კიდე ეს ვიყიდე მოკლედ რა. აქვს outdoor bike თუ რაღაცა მოკლე მოდელია მოკლედ. ის საშუალო არის, ამას და პატარა ხერხს შორის არის ის ზომა, ისიც კარგი არის. კიდე არის, კატანაც აქვს, ძალიან დიდი არის. მოკლედ ზომები ბევრნაირია რა. კიდე არის განსხვავებები მოხრილობა შორის, ეს არის მოხრილი. მარტო უკან გამოკაჩვაზე ხერხავს. ძალიან ბევრჯერ ინსტინქტურად მიუწოლილვარ და გადამიღუნია და არაფერი არ მოსდის. აი როგორ გაიღუნა ხა რაღაც მომენტში, მაგრამ აი მაინც ის ყოველ შემთხვევაში არ მოსდიოდა, ხა გატყდა. და რა ვიცი, გაძლებით მართლა ძალიან გაძლო, ძალიან დავტანჯე და ბოლოს გმირულად დალიესული. ხო, არის კიდე სწორებიც, ესეთი სწორებიც, არის პროფესიონალები, იმას ისეთი ფერი აქვს, რომ იმას არ ვიყიდი, იმასაც დავკარგავ, საერთოდ კამუფლირებულს არაფერს არ ხმარობ ძირითადად, იარაღის გარდა და კურტკის გარდა, რასაც ძალიან უნდა მოიდომო, რომ დაკარგო ხა იარაღი დღეში. მარტივა და ტრიალდა. ამას სამახსოვრად შემინახავ. ერთ ესეც იხმაროთ. მე ძირთად ესე ვხმარობ ხოლმე. შეგიძლიათ ესეც. ესე თუ ძირს წელში მოხრილი ვარ, მოკლედ ეგ მორგებაზე არის, ვისაც როგორ უნახავს. ეგ ორი პოზიცია აქვს მოკლედ. მარტივად იკეტება, დანების უმრავლესობა როგორც იკეტება, ამას აწვევი და ადის, აქ კბილები აქვს. იკეტება. რა გამომჩა. მოკლედ ესეთი ხარისხიანი ნივთი მართლა იშვიათად მქონია, ესეთი ყველაზე ხარისხიანია, რაც ცხოვრებაში ნებისმიერი ნივთი მქონია. რა უკვე ყოველას ურჩევ თუ ესე ჭირდებათ ხერხი და ხერხის ყიდვას აპირებენ, არის ფისკარსის, არ გერბერი, რა ბევრი კომპანია უშვებს ძალიან ამ დასაკეც ხერხებს, ყველაზე კარგი ჩემი აზრით ეს არის რა. ეს რო გატეხილი იყო, ხმარობდი ესეთ ხელის ხერხს. ეს გავაკეთე დაახლოებით 3 წლის წინ, ეს მთლიანად ყველაფერი ჩემი გაკეთებული არის. ადრე ხმარობდი ხოლმე. პრინციპი ამის მარტივი არის, ეს ჭიმავს. მოდი ამას დავშლი. თავიდან ავაწყოთ. დაშლაც ესე ხდება, უბრალოდ ეს დაჭიმული თოკი არის. გამოძრო ესენი უკვე. აი აქ არის გახვრეტილები, ორივე გამომძრალა. და უყენდება ესეთი პირი. ამათი კონსტრუქციაც მარტივია, უბრალოდ ეს შიგნით მაქვს
მეტრელით ამოთხრილი. ესენი ახლა ჩდება. Შემდეგ ამებს, მამა, ეს არის ბაკოს ხერხი არის, სადღა ჯერ გირჩევთ რომ თუ გააკეთებთ. Მოიძიოთ ეს ხერხი და ამის პირებზე გააკეთოთ, მე რან გამოიწეროთ. ელიავაზე შეხვდა ეს პირი, ვიყიდე დაახლოებით 10 ცალი, დღესდღეობითაც დღესაც არის მოკლედ იშოვება. Რა ვიცი, ამას გირჩევთ რა. კაი პირი არის, უკმაყოფილო ნაკოთ არ ვარ ამით. ერთადერთი აი ფისიან ადგილებში, ხა ფისიან ადგილას თუ მოგიხვდა და ფისი აიკიდა რაც მურტალია იჭედება, მე ძნელი გასასუფთავებელია. იმაზე რა ვიცი და თან მქონია რა. რატო არ ვიცი რა. შეიძლება კბილების ბრალი არის, არ ვიცი. ამას უბრალოდ ერთ საქეთ ვსვამ. მეორე საქეთ. კაი არის. აქ გავყრი. ამას უბრალოდ ატრიალებ. ატრიალებ, იჭიმება და უფრო და უფრო მყარი ხდება. კარგი ხერხი ამას უცხოეთში ზედათ ასე ბუშკრაფტის სტილის ვიდეოებში უფრო იყენებენ. მაინც ხისგან ადამზადებული ხელით მარტივი გასაკეთებელი არა, რთული გასაკეთებელი. ეს პრინციპი ზოგადად ბევრნაირად შეიძლება გაკეთდეს. კიდე ერთი ნიუანსი რაც ამას შეეხება, მე ყოველ შემთხვევაში ეგრე ვაკეთებ ხოლმე რა. და ეს ყველაფერი რასაც ვლაპარაკობ, ეს ჩემი აზრი და ჩემი გამოცდილება არის. რასაც ჭირდება გადამოწმება, ეს ყველაფერზე ძირთად ინფორმაცია იმდენია ხოლმე რომ უნდა არჩიო ადამიანმა, რომელს დაუჯერო, რომელს არ. მე ვიზახი უბრალოდ ჩემას და გირჩევთ რომ გადაამოწმოთ, თქვენ თავზე ნახოთ, იქნება და საერთოდ არ მოგწონთ ეს ვარიანტი, ან ხელში სუდანზის, რა ვიცი, მე უბრალოდ რაც მე მომწონს და რაც გამოცადე, ეგ მაგას ვიზახი. მოკლედ აქ კიდე ერთი ვარიანტი არის. როდესაც ანუ ეს მეტად დაჭიმული უნდა იყოს, არ შეგეშინეთ რომ ეს გაწდება, რამე გაწდება. ესე არ ვნაკეთებდეს რა, როდესაც ეს ჯოხი კი მიჭირავს ხოლმე, მე მაღაზე მაქვს დანიშნული, რომ ეს მარტივად უნდა ბრუნდებოდეს უკან რა. ანუ კიდე გადაუჭერ. ხო და ეს დაგამოჩეს ჯოხი აქ უნდა ედებოდეს რა. დატრიალებითაც ესე მარტივად უნდა ტრიალდებოდეს, ძანგრძელიც არ უნდა იყოს. ეგ არ არის პრობლემა, მოაჭრი. აი ამას გულისხმობ რა. გამოდის ძალიან პარი, უბრალოდ ერთი მინუსი აქვს მაგას, აი გადავალ გავხერხავ და მაგაზეც ვიტყვი. რაღაც მცირე დონეზე ეს მოძრაობს, თუ ძალა ადგება ან გაიჭედება რაღაცა, ცოტა ასე თუ ისე მოძრაობს და მით უმეტეს ესე დიდს თუ გააკეთებთ, იმის დამორჩილება უკვე ძნელია ხოლმე. კაი რაცა ამის პირს გატეხავ, ამის ფასი არ მახსოვს, რვალ არ იყიდა მან გონი რა. მინუსში ამას გულისხმობდი, იმედია ჩანს. ამაზე სქელს უკვე ვეღარ ხერხავს რა, აქ ხეუშლის ხელს. აქ ჩადის და უკვე ესედება და ამაზე სქელს უკვე ვეღარ ხერხავს რა, ეგ თავიდან რატომაც ვერ მოვიფიქრე და უშუალოდ პროცესში რო გავიჭედე, მერე მივხდი რა. ხო. ამაზე ვიტყვი ერთი ორი სიტყვით, მაინც ხმარობ აქ ტყეში და ვიტყვი ბარემ. ამას ხმარობ ძირითადად წვრილ სამუშაოებზე. აი ამის კბილებს თუ დააკვირდებით, ამის გაჭრილს ნახავთ. აი როგორ ახსნა ხა. სიტყვაზე აქ რო რაღაც ჩაარჭო და ესე მოხერხო, მთელი გვერდი ზიანდება რა. ესე რომ ამუშაო, აქაც დაზიანდება, აქაც, აქაც. ამას კბილები უფრო შიგნით აქვს, წვრილ რაღაცეებზე, აი ძირითად ავეჯზე ხმარობენ ხოლმე, ოღონდ ეს ზანიაფიანი ვარიანტია, მაგის რაღაც 20 ლარი მივეცი ელიავაზე, უბრალოდ ჭირდებოდა. ეს ხერხი რომ მქონდა და აი ისიც დამრჩა, ეს ვიხმარე ტყეში და ძალიან ცუდი არის, მაგას ნამდვილად არ გიჩვენებთ, უბრალოდ თუ ისაც აი ეგეთი რაღაცეები მოგწონთ ან აკეთებთ, მაგას ეცოდინება კიდევაც, მაგრამ თუ არიცით, ეს არის აი წვრილი რაღაცეებისთვის რა. აი აქ რო გაქვს რაღაც ჩარჭობილი და დამაგრებული, როცა მუშაობთ, მარტო ეს კონკრეტული ადგილი ხერხება და გვერდებს არაფუჭებს რა. და წვრილი რაღაცეებისთვის ნამდვილად ეხა ამას რო ხმარობ ხოლმე პატარა რაღაცეების გასაგრეზად, გლიჯავს ეს, ტეხავს რა.
უხეში არის საკმაოდ. ეს უფრო წვრილი არ დამყარ, მაგრამ ეს იაფიანი ვარიანტია. სილკის აქ ამის ვარიანტებიც, ანუ ამ რა პრინციპსაც ვიძახი, ამის მოდელებიც აქ. ჯერ ვერ გამოვიწერი, მე გამოვიწერ. დიდად ამჭირდება ხოლმე და მაგიტო რა. დამავიწყდა მეთქვა, ამას მოყვება ესეთი დაფა, სადაც გრადუსებით შეგიძლიათ გახერხოთ 45-ზე, 80 გრადუსზე. Ну, ესეც кай раме, ესეც გამოსადეგია, უკეთ ეგ ფუნქციაც აქვს ამას. ესე გახერხავ, რამდენ გრადუსზეც გინდა ზუსტად, იშვიათად ჭირდება, მაგრამ მაინც ეგეთი რაღაცაც აქვს ამას. ჩვენ ვიდეოს ყავს სპონსორი, აქვე ვიტყვი. დადგა ის დრო. თვით შტილი მეღირს რა. ამ ბენზოხერხზე სპონსორი ხუმრობით, ჩემაც ხალმაჩუკა ახალწელს. დიდი მადლობა. დიდ რაღაცებს ჩავიდენ ამითი. ბევრი გეგმა მაქვს. ამიტომ გამოიწერეთ და ლაიქეთ. უნდა გავაკეთო აქვე ვიტყვი. ხის ცეხი ცოტა ჩემ ქოხს მივაშენო. ხის დაზგები უნდა გავაკეთო. ეს ჭირდებოდა. მქონდა ბენზოხერხი, მაგრამ იქიდან ხანწყალი, ხან ბენზინი ქცეოდა 70 ლარი ღირდა. ამას ვაპირებ, რომ აქ ხელის მოსაკიდებები გავუკეთო და ის უფრო დიდი ბენზოხერხი არის მაგისთვის საჭირო, მაგრამ ესეც აიტანს. ამაზე ვიტყვი ორ სიტყვას. არის ხოლმე შეკითხები, რომ Mercedes-ი ჯობია, ის ჯობია, ეს ჯობია. არა, ბენზოხერხში ერთი პასუხი არის, რომ შტილი ყველაზე კარგია. ამას აქვს მოდელები 250, 160, 180, 151, ბევრნაირი არის. ეგ არის სიმძლავრეები, მოტორები სისტემა. არის 250C, ეგ არის კომფორტი. კომფორტი ნიშნავს, რომ თითის მისადები აქვს. ქართულად ვილაპარაკო და მეტყობა, რომ ბევრი ძიგნი არ მაგწაკითხა. როგორ არის ეს სიტყვა? არ მახსოვს. ღილაკი რა. ასევე ამას აქ ჩაულებრივი ბოლტებითაა დაჭერული, მას აქ ეს დიდი დიდი ბერკეტი აქვს, მოკლედ, იმას დაატრიალებ, ის მარტივად იხსნება. დიდი განსხვავება არ არის ფაშიც. 150 ლარია განსხვავება. ამის ფასი არის საკმაოდ ძვირი, ეხა ფასდაკლება იყო უბრალოდ და 700 ლარი დააკლდა თუ სწორად მახსოვს. რა ვიცი. ხის ხერხები სხვა არის, მაგრამ ეს იმდენი ხანია ეს მინდოდა, რომ მაინც უნდა გამოვაჩინო ვიდეოში რა. ეხა ჯერ ზეთიც არასხია, ჯერ ახალია. და დამოწყდა თავჭდები. 1 იანვარი არის, გილოსავთ ახალ წელს. მე ძალიან შემართებით ვიწყებ და იმედია. თქვენს, რა ვიცი, მე ბევრი კაი მიზნები მაქვს, დიდი ალბათობით მივახწევ. ყველას უსურვებ პირველ რიგში ჯანმრთელობას და მნიშვნელოვანი მიზნები რაც გვაქვს ცხოვრებაში, მაგის ახდენას. მაგაში დიდი ალბათობით არავინ არ დაგვეხმარება, ჩვენ თუ არ გავინძერით საკმაოდ რა, მარტივად არ გამოდის ხოლმე ძირითადად არაფერი. ეგ იყო. დრამატულად. მოგილოცეთ ცოტა. გამოიწერეთ, ზარის ღილაკიც გააქტიურეთ, შემდეგ შეხვედრამდე.